მოგესალმებით, მეგობრებო, მეურბლობ თუმი ჩემთან თანასწიკა. მოგესალმებით. დღეს თამაშობთ ჭამე გასკდი სიმულატორში. Eating Simulator. რაც უნდა ჭამ და ის ჭამ და სულებით და ის ამხევიზდებით და ძალიანები. ვიდეოს პოსოლია საიტი ბლოქსიანი. რეგისტრაციისთვის მარტო უბრალოდ უნდა დაჭიროთ ლოგი, ჩაწერთ თქვენი Roblox სახელი და ესე. მარტივია დაუჭერთ continue და გიწაშენ ხარო კიდევ. რაღაც შეგვიშვა აკაუნტი. აქ შეგვიძლია Robloxები გამომუშავოთ ყოველდღე მისიების შესრულებით. მაგალითად, თუ არის რომელიმე ენა, შეგიძლია დაჭიროთ და შეცვალოთ იმ ენაზე, რომელიც უფრო გესმით და შეგიძლია თუ გაიგოთ. ასე ვიარი მარტივი მისიები ნო ყუთი Robloxის მოსაგრებობა. გატანისთვის უბრალოდ დაჭიროთ Robloxის რაოდენობას, შემდეგ არის ჯგუფი გინდა გატანოთ VIP სერვერით, მე მაგალითად დაუჭერ VIP სერვერს, ჯგუფი გატანოთ თუ გინდა და დაჯენების შემდეგ რამოდენიმე დრო უნდა რომ შემდეგ შეძლოთ გატანა. ამიტომაც VIP სერვერში. აუჭე VIP სერვერი დაუწერე რამოდენიმე გავიტანო და აქ წერია ინსტრუქცია. მინიმუმ 1 Roblox-ის თამაში უნდა შეგქენი, შემდეგ ამას დაუჭერთ და გამოიყოთ აკეთ მინუსი, სადაც შევალთ X-ში და ჩავწერთ აქ ფასს. ასე რომ ჩვენ ჩავწერთ დაგვიწერა 71 Robux-ს. დავწერთ 71 Robux-ს და მეცხება ბოლოს 50. დავასეიბე. ნუ თვითონ ყველაფერი მზადდება, გავჭერ გამოტანას. აქ წერია რომ ექამ ზევალდები 21 Robux-ს. გამოტანს და დაუჭერ აქ და დაიწერო გაიტანა საიტის გამიკარგულებები და Robux-ის კურსი დავარეკო შეფ. გამოჩნდება რომ 71 ზევალდები, ანუ 50 უკვე მიემატა. და ეს დამჭდება დაახლოებით 5 დღეში ექამზე. ნიგარი აღწერაში შეგიძლიათ გადახვიდეთ, გაწავლიანეთ უბრალოდ ჩაწერეთ უბრალოდ თქვენი სახელი ამით არაფერი დაგაკლებათ და თუ გინდათ სადის მისები შესრულება ძალიან მარტივი მისები უბრალოდ არქივის გამოწერაც მაგა. მოდი დავთვალოთ წერო და ხდება მაპზე. ისიც თავი რაღაც ეს დილი გვაქვს, რაღაც ცხოვრობთ ისე რაღაც 5000 რაღაცა ფული ღის ალბათ. ფული უნდა გავყიდოთ ახლა ისე როგორ მოვკრავთ. აი აქ ქოქსელი წავიდა. ვყიდეთ. ოპ, ეგ არის. რამდენ გამიხდა? 42 შვენირია. ფული კარგი. მოდი ახლა ნახოთ რაში უნდა გადავიხადოთ ფული როგორ არის ვყიდოთ. აა საჭირო ვყიდოთ უკეთესი და უკეთესი. ოპა, ეს შემიძლია. всё, პლუს 2 იმატებ უკვე მარტივესად ხდები ჩემი კაი. ოუ, რა, ნიკე შენ ისეთი ნელი ხარ, მე უკვე დავხურავ და შენ დაწყებული ნელა აკეთე ყველაფერს. წავიდა ხო? წავიდი კიდე შემდეგი საჭველის ვიყიდოთ უკვე ნიკას პირველი არ უყიდია, მაგაზე ხდები. კარგი, ეს ჩანთას მომოდებოთ უნდა შეიძლება. აუ, ნახო ცხოველებში 2000-იო. ო, 80 რობუქსი რა ამბავია. მე მე 60-ი. ოუ, ნიკე, კარგი, ბეისიკ კვერცხ შეგვიძლია ვიყიდოთ და ზევით ტერიტორიები პოვნა ვიხსნავთ. აღა სენტ უნდა გადავიდეთ შემდეგ ტერიტორიებს. ა და ჩვენი მოკლა შეუძლიათ გარეთ ამ მაიმუნებს. ნახე დამაგდა კარგი. შევიდნენ შეხედოთ მაშინ რაღაც დესერტია, რაღაც პორტალებია. უთხეთ. დესერტი შეხდება. ოპა, გადავედი. სად? ა 4 მილიონი მჭირდება რო შევიძლო აქ შესვლა და 20x-ი აქ პერსეგები. ანუ რაც უფრო ბევრი ნაჭამი გვექნება რა. ანუ ერთიან თუნდა შევჭამოთ და შევიდეთ. აა დიდები უნდა ვიყოთ უბრალოდ რა და ეგრე შევალთ მე. გასები, გასები აქ როგორ კიდე დინი გვაქვს, ანუ რაც უფრო ბევრი ვჭამოთ და რანკები გვაქვს, უფრო რაღაც ნუ რებრიცები ეს ჩაოლებრივი რა. აი მოდი დავაჭიროთ 100 წიყილის და აუ უსტე იკი დავითი ჩემი რა რამდენს უნდა პლუს 6 ისე ხა ჩვენი მიზანია ვიყიდოთ ჩვენი პირველი კვერცხი და მოვიხადოთ მაგრამ სელს დავაჭირით და გეი გავაგზელოთ თო 166 გვაქვს და გვინდა ეხა ჩვენ დინეი რომ უფრო მეტი შევინახოთ. ნიკა შერაშები, ვერაფერს არ აუშავს. ოუ, შიო, ისე გამიწიე? ვინ იყიდი საბაპირველი ცხოველი? წავიდა, შეჯიბრია. დაწერეთ კომენტარებში თქვენი აზრი, ვინ მოასწრებს პირველი ცხოველის ყიდოს, ანუ 2000 კოინის მოგროვება. მე მოვიხოდ უკვე 300 მაქვს. 360 კოინი მაქვს უკვე. ჩათა როგორ გასავდები? როგორ და მეშია, მაღაზიაშია, მეორე ზონა მაღალ არის. შიო, ნიკა 474 აქვს უკვე. ისრებს უნდა გავყიდო მე 526 მაქვს ეგრე შანსი აუ რანაირად მე ვიქნები პირველი მაინც შანსი ეგა 609 როგორ როგორ შეძლებ შეს ნახო თქვენეს დაწერთ ხა ვინ მოასრებს და ვინ აბა პირველი 2000 კოინზე ეხლა ვერ ოპ რამდენი ნიჟეთი მის 720 მე რო უყურე ეგარი მე რა დაგიწევი ხა ნახე უცი 200-ზე მეცი ვიღებ საჭმელს და უცებავ მოქეჩა ათასი გაქვს მე რაღაც. მე ბევრია და სიკო ეგ არის. სიო უმარტივესა ხახნო. გო კიდევ ეგ არის. აუ ნიკა საჭველი კიდე შემოუგე. მოვატყუე ნიკა ცუდი საჭველი კაი არის. სიო. სიო ეგ არ დამეწევი. შეიძლება მაგარი. 1200 მაქვს რა გადამჭა 800 დამჭა. სიო უმარტივეს. 1300 მაქვს 700 და ეგ არის ხახნო. ნოჭუბო რა სხვა ქცეა. მომენტი ნო ოჯიპო აუ მომკლამ და თუ მომკალ მე არა სხვა მოსთა გავედი მომკლა შენი შეიძლება კაცია ძალთა იქირავე რომ მოვეკალი ხო გასაგები გასაგებია გას კილერი დაიქირავა ნიკა რომ მოკალითო ისე თორე 100 მისწრებს გავიჭირდე 1800 მიდი ტი ცოტა ოპ ერთამდე ნიმა 100 დამჭას
და ეგ არის მოასარი. არ უნდა გიყიდე და მოასარებით. და ეგ არის გავხსენით პირველი კვერცხი და მოგივიდა რაღაცა ფოქსი. კარგი ფოქსი. აბა ნიკასამოა მე ნახო TikTok პრო მაგარია მოვიდეს. შენს აქვს 2.5 და 2.5-ზე. კი. შეგაქვს უკვე? კი. აბა მიდი. რა მოგივა? ო, რაღაცა სხვა მოვიდა, უფრო მაგარია მოგივიდა. მანქი. მანქი რამდენი ნამდვილი აქვს? ორი 2.5. აა, ერთნაირებია. მაგრამ აა, ხო, აი ფოქსი და მანქი ერთნაირებია. აუ, გადავჭი ჩემი, კიდე ყველა ვერ მეჯობა ხა. ნოი მე, ვიღაცას უტრიდები. ვისი ჩემი, კიდე ვიარია. კიდე შემიძლია მე მეორის კიდო ახლა. ორი ცხოველი მეყოლება პიდაპი. ნახლა? ოპ, წავიდა. აუ, რაღაც ზამსუდია მგონი. რაღაც აუ ყველაზე ცუდი ცხოველი დავაგდი, რაც კი შეიძლება და 1.5 არა უშავ. და ეგ არის 5000 შეჭამა შეგვიძლია. ნიკა შეიძლება როგორ გაქვს საქმეები? მე? ო, რაიჭიდე? არ ვიცი რა, როგორ უნდა გავზარდო? რას ვერ? ჩანთა ის არის, საჭმლის ყიდვის გვერდის არის. ხო, DNA რო წერი, ეგ არის ჩანთა. ამდე ხალე ვაუ, DNA ისე ვიხდი რა ჩანთა არის DNA. ნახე ხის კიდე გამოდის ეს დაგლი ვიღაცა და ინახავს ვიღაცა გარეთ გადის პიდაპი მისდევს მოსაკლავად. გიშია გათიშული აქვს რაღაცა ზომები და ისა რეალურად დიდი არის უკვე და ზომები აქვს გათიშული და პატარაა. რაინ ფორესტი ნახე ვერც კი მეტევი ჩემთვის ძალიან პატარაა. 20000-იანი შო შევედით 20000-ში. და რა ხდება ბაბო ნახოთ ახლა. 20000 უნდა კონდეს სიდიდე რა. რო შეძო შემოსვლა. რა ხდება აქ? ესე ეკითხავი აი ეს არის. უბრალოდ ადგილი დავდი ვართ. შიო. სუისანი. ისრო. რა შეგვიდა? რაც გინდა ეს ადგილი. არაფერი შეარ გინდა. არაფერი. რა მის ხორგი მოტებს? ამ გონია. ასო მიმოტებს. ალბათ უსაფრთხო ხარ. აი კურცი, ნახე ისეთი პატარა კურცი ვერ დავინახე. მეთქი არაფერია თქო, თუ მე კურცი ხერ მინიხარ, ნდე ვიხედა. აბა, ოი, სამინზე რა შეგამიხსნა. ოო, გია. ფაქტის მომიჯე. კაი, ნახოთ რა არის. 50000-იანი წავიდე გავხსნათ. ერთო ვიხსნი. ა 50000 არ მაქვს. მე მაქვს და სად არის? 200000 მაქვს. ლავის გვერდით არის. ლავის? აუ, უკვე ვერ ვუნდები ახლა სეილით. სეილი არ არის? აი აქ არის სეილი. იგავი, ეგარი. ოდი ხო უკეთესი საჭმელებიც ვიყიდოთ ჩვენ. ო, ისე გავაკეთე და დინი შემილი კიდე გავზარდო. ეგ არის შო ახლა ლავაშის მივალ ძალიან თავისუფლად. გონი ჩანთა უნდა მგონი უბრალოდ. სადახრაბა? უკანა საძახვე. აკ. არა. ბილიარდი. აა უკან, უკან, აი აქ არის, აი. შეხედე თამაში, შეხედე. აი ეს არის ლავა ხო არის? აი ეს არის. აჰა. სიო. 300000 დაუშა. სიო ვიყიდით ახლა ხალხ ვერცხლს სად არის? აქ არის. ლავაში შესვლა შემიძლია მგონი უკვე მალე. ძალიან მაგარია. ხა ხო ლაიკები არ დაიზაროთ და გავაგზავნოთ კიდე ამ თამაში სამ მაიმუნებს. აუცილებლად. 100%. ასი 100. ნახოთ აბა 50000-იანი როგორი იქნება? პლუს 15-ები იქნება? პლუს 100-ები. აუ სახეზე ამომიდის კვერცხი. მე 350000 მაქვს. მე გადმოდი იქიდე. ინფორესტი ამოგვიდა რაღაც ყველაზე ცუდი ცხოველი და არის 6x ყველაზე ცუდი. ძალიან მაგარია. ესე იგი უფრო მაგარი ცხოველები იქნებიან. წავიდა, კიდე ვიყიდა, კიდე სახეზე ამომიდის. და ო, ანკამონი შეიძლება რაღაც საოცარი იყოს 1.12x. მოდი კიდე გავხსნათ ბარემ. და მისი კიდე ის აუ, ცუდი ამოვიდე. კაი, მოდი ისე ვქნათ, რომ მეორე ანკამონი მაინც ყავდეს. მიდი. 20000. არა, სუკამონები ამოვიდე, საუბიდურება. ისე უბიდურება. ია უბიდურება. აა 20000 არა მოკ. ხო. როდნაირად? 20000. ო, შემოდი ხო? კი, ხონდა მგონი შემოდი. ეს კი რა გვინდა? ანკომონია, ბარა, 8x. ო, 10x-იანი დავაგდე, ეს უდი დავაგდე. 5000. ოპა. ეკუ ბესტია ხო, კაი. მაგრამ ესე გვაჩემს რა არის კარგი. ოპ და ოპ, ეგ არის ყველაზე კარგი ცხოველები დავიყენეთ, რაც კი მქონდა და სელ და რამდენი გვაქვს? 59 მილიონი. ჩანთა გავზარდოთ ბოლომდე. 19 მილიონიანი ჩანთა გამიხდა. ხა დო პრომაგეთ მოიხადეთ უკვე 121000 ჩამ. ლავაში კი რა ყველგან მივალ უბრალოდ, სადაც მომინდება. ნახე ნიკა რა ხელოვარ. შენ გაშენდავები.
აკეთე, აკეთე არის ბიჭო, სად წახვედი, აი აქ არის. მიგე, ნიკა ვერიპოვა იმენა, თერდი გეძებს. წავიდე ლავაში ვიდით. ხოპ, ოპა, საბა ლავაში რა ხდება, მიდი მოგს მოგვივა ახლა, მე ყოფა ის 800,000-იანი. 20,000 მოგდა, რა დავარშევდი. ოკო, ცხი, სად არის ხა, ვაფშე ვერ დამინახო ამ ხელას. და თუ შედი ხა. 20 მილიონი აქვს ხოლმე ხა მგონი. ამა ნახე უკვე, მომიწი. 20,000 გა? აი, 500,000 გა. აი, ეს უნდა ქონდეს 20,000. აა. დაჭამი უნდა ქონდეს 20,000. რა რაოდენობა კი არა მისი. სიო, მოკ. სიო. აბა, ხრახტება, სად არის კურს? ეს ხო. აი, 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 ბოიტ. აუ, რა ვდივარ. ვინ ახორ ნავიდით? აუ, რა ვიდე. რაღის, ბოთფასი ნახოთ ხახნა. მინიმუმ ფასი გვაინტერესებს. 100,000 რა იაფია, წავიდა პიტაპიერ, 3 ცალი ყველა ვარიანტიო ვიღებ. დრირი და პიტაპი ხوار გადაო. ძალიან ძლიერი იქნება ეს. შემდეგი? მეცრეერი. ისე 2 რირი დავაგდე. შენ სიმაში რა აქვს? რირი. რაღაც რირი დავაგდე, არ ვიცი. ო? კიდე არა. კიდე სა ეპიკი დავაგდე. 2 რირი და 1 ეპიკი, რაღაც ძალიან გამიმართა უბრალოდ. და ნახოთ აბა რა შეუძლიათ ამ ეპიკ რირ მაიმუნობებს. ხო, ლავა 19 14-ები აქვს ამას და მას 16-ები ასე ხატრა. ისი გიჟე მოხდა უბრალოდ. ასე ხართ ეხა ყველაფერი სწავშალოთ. არ გჭირდებით არავინ და ნახოთ ამდის ჯამს აბა. აუ, ისე ისა გახსებულია. აუ, რამ ხელა ვიყოთ 2 მილიარდი მომცა. საჭველი ვიყიდოთ აბა ბოლომდე და დინიც ვიყიდოთ ეხა რამდენ შეძლებს. და ოპა 5 მილიონი ჯამ ერთი ჯამით და ნახოთ აბა რანკის გადასვლა თუ შეგვიძლია. 2 მილიონი და რანკს შემიძლია კი არა ხუჭირ შემიძლია რანკზე გადავიდე. და რას მაძლევს 2x-ი მექნება. აბა გავაკეთოთ რებირცი. აუ ნახეთ პირველი დოში რებირცი გავაკეთე ჩემიკე. აუ უცებ და ვაკითხა ხო 2x-ი გავგიხთა რაღაცა გაყიდვა რა უფრო მე წვიდით ეხლა. თუ გინდა თუ გაგძელდეს ამ თამაშის ვიდეოები აუ უცებ ლაიქები ხახნო და შემდეგში კიდე უფრო მეტ რანკებს გავაკეთებ თუ თელამებს. ეხლა კიდე ამით აუსრულებთ იმით ბოქს მოგიწონათ. შეხვდებით შენ ვიდეოებში. ახედა, ხო.